თემას ვაგრძელებთ ჩემო ძვირფასებო და შემდეგი ანეკდოტი მოგვაწოდა ლაშა გვენეტაძემ ქუთაისიდან გემრიელი ადამიანი ხარ შემოგევლე კარგი იუმორის პატრონი მადლობა ძმაო ანუ ერთ-ერთი პროკურორი ბიძარა მასტი ამ დროს ეხა ხო საქმეებს აკეთებენ მაგრამ თამის აღება არ შეიძლება და საქმე გაუკეთა რა როჟებს და რესტორანში დაპატიჟეს აბაგნიასი ამ დიდი სუფრა გაშლილი ეს თამადა არის ბიძე ანწორა ბობოქრობს სუფრაზე რამე და ვინც მიწვია ისე უნება ჩემო ანზორო შენ გენაცვალეო რა ამით იმის თქმა მინდა უძმაო რომ ამ რესტორანში რო პური იჭმევო ეგეთი პურსო ვერსად ვერ შეჭამ აქო ძმაო ყველაფერი ნატურ პროდუქტიაო რა და ოფიციალს გახედა აბა მე რომ მიყვარსო ისო როგორ ლათ შემწვარი ქათამი რო გაქვთო რა ჩქემერულათო ის გამოუშვე ეგრევე თავადას გაუგზავნიო აბა ოფიციანტი წავიდა 15 წუთი გავიდა სანამ ანზორა ბობოქრობს ფრაზეს აღიძულები თქვა რამე ოფიციანტი შემოვიდა ლანგარზის ქათამი უდევს ცეცხლები უკიდია რამე გაფორმებული ყველაფერი და თამადას გაუგზავნეს და თამადა ოპ 1 წუთი და სადაურიო ხალბატონო ეს ქათამია და ოფიციანტმა ესო ბატონო ჩვენს ფერმაში არისო სპეციალურად ჩვენს ფერმაშიო ნატურალურად გაზრდილი 1 წუთითო ხალბატონო თითი დაიშველა ქათამ ტრაქში გაუკეთა მოუსვა რა ბოლომდე და ხალბატონო რატო გვატყილებთ ეს ქათამიო არ არისო თქვენი ფერმისო ეს ქათამი არის უკრაინაში დაბადებულიო ხარკოვში არის დაკლულიო ოდესაში არისო გაყინულიო და მე არის აქ გამოგზავნილიო რა გვატყილებთო კაცო როგორ მე ამქანა ბოდის მოვიხდიო ბატონო ეთყობა ამერიო ეხლავე წავალო და ნატურალურს მოგართმევთ აი წაიღო ეს ქათამი გააგზელეს რა ბობოქრობა რამე იხუმრა ამოდენიმე ანეკდოტი თქვა ლექსები რა მასტე ჩიგრული თამადა არის ერთი 15 წუთი ახალი ქათამი შემოდის ცეცხლებით ისე მკლად შემწვარი რამე ეს უფრო ცოტა დიდია რა აბა ერთი ეს ნახოთო მოიტანეთ მომაწოდეთო აქითო დაიშველა იდე ტრაქში თითი შეუყო რა ხალბატონო არც ეს არ არისო თქვენი ფერმის და ნატურალურიო როგორც თქვენ ბზანებთ ეს ქათამიო არისო ხოფაში დაკლულიო იზმირში გაყინულიო და მე ზღვით არის გამოგზავნილი საქართველოსიო ვაიმე ბოდის მოვიხდიო ბატონო ეხლა წავიღეთო და ახალს მოვიტანო და ეს ქალი გაბრუნდა და გვერდზე ტიპი უზის რა ბიძი ანზორას ერთ-ერთი სტუმარი არის რა და ხარზე ხელი და ზიანზორო ერთი კაცური სათხოვარი მაქვს შენთანო რა ბიჭო პატრონო ბავშთა სახში ვარ დაბადებული დღემდე ვერ გამიგია ჩემი მშობლები ვინ არის და სად დავიბადე ძმულად ეს ტრაქში თითი შემიყავი იქნება რამე კაიგო